საქართველოს მასშტაბით მოსახლეობის აღწერა იწყება დღეს ახაციხის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციის შენობაში რეგისტრატორების ტრენინგი გაიმართა. ტრენინგების დასრულების შემდეგ 3-დან 17 მარტის ჩათვლით ისინი თავიანთ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებულ ყველა საცხოვრებელ და არასაცხოვრებელ შენობას შემოივლიან. მისი მეშვეობითაც ოჯახის წევრთა რაოდენობის გაგება მოხდება. აღნიშნული ღონისძიება საქსტატის მიერ ხორციელდება, რომელიც მიზნად ქვეყანაში მოსახლეობის რაოდენობის დადგენას ისახავს. საქსტატის წარმომადგენლების განცხადებით მოსახლეობის აღწერა ნოემბრის თვეში უფრო დეტალურად გაგრძელდება. Baradrosat, რეგისტრატორების თემატური გეგმის მეშვეობით საველე სამუშაოების მონიტორინგს განახორციელებენ. Ამ პროცესში მთელი საქართველოს მასშტაბით 500,000-ზე მეტი ადამიანია ჩართული. Მათ შორის სამცხე-ჯავახეთიდან 230 რეგისტრატორი, 20 ლოკალური და 6 მუნიციპალური ზედამხედველი. Თებერვალ-მარტში მოხდება მოსახლეობის შინამეურნეობის ძირითადად ციების შედგენა. Აქ იქნება სახლებისა და ფაქტიურად სახლებში დაივლიან და იქნება ციების შედგენა და მოხდება სრულწლოვანი წევრის გამოკითხვა და მის ამ წევრის გამოკითხვით მოხდება ოჯახის უფროსის აღრიცხვა და აღმავლეთროს მოხდება ყველა წევრის აღრიცხვა ოჯახში.